პარლამენტი მიმდინარე კვირას რიგარეშე სესიაზე ორ კანონ პროექტზე მაუწყებლობისა და ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის შესახებ კანონებში შესატანცულებებზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა შეეცდება. მაუწყებლობის შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით პრეზიდენტის შენიშვნებზე საპარლამენტო კომიტეტებში უკვე იმსჯელეს და წინასწარ ინფორმაციით საკითხს 12 ივლისის რიგარეშეს ხდომაზე გაიტანენ. რაც შეეხება ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის შესახებ კანონ პროექტზე დადებულ ვეტოს, ის მომავალ კვირას ჯერ კომიტეტებს, შემდეგ კი სესიას არედგინება. წარმოადგენლებს ресурс